ისევ საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით თორაძის ფონდთან და ფონდთან ქართული გალობა თანამშრომლობით თორაძის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი დაფუძნდა, რომელიც დიდი ქართველი პიანისტისა და პედაგოგის ლექსო თორაძისა და მისი მამის ლეგენდარული კომპოზიტორის დავით თორაძის ხსოვნას ეძღვნება. ფესტივალი ყოველწლიურად საქართველოში ჩატარდება, წელს კი პირველად 30 მაისიდან 7 ივნისის ჩათვლით გამართება და კლასიკური თუ ფოლკლორული კონცერტების გარდა საინტერესო ლექციებსა და მასტერკლასებს უმასპინძლებს, რომლებსაც მსოფლიოს წამყვანი მუსიკოსები ქართველი სტუდენტებისთვის ჩაატარებენ. ფესტივალის ფარგლებში ნიჭიერი ახალგაზრდებისთვის სტიპენდიები დაწესდება. საოცარი მუსიკოსები ჩამოდიან და მოგვასმენენ თავიანთ ბწყინვალე ხელოვნებას. კიდევ ჩემი აზრით რა არის მნიშვნელოვანი, რომ ეს ფესტივალი ძალიან კონცენტრირებული იქნება ახალგაზრდებზე და მათ მომავალზე და მათ წინსვლაზე. ფესტივალის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც უნდა და შეტანილია უკვე ფესტივალში, იქნება სტიპენდიების დანიშნვა. დღეს მოეწერა სიმბოლურად ერთი წლის თავზე გარდაცვალებიდან დაფუძნების აქტ ცხელის სამინისტროს მხრიდან, თორაძის ფონდის მხრიდან, რომელიც ამ მიზნით დააფუძნა ბატონი ლექსოს და ქალბატონმა ნინომ და ფონდის მიერ ქართული გალობა. ეს სამხრივი დოკუმენტი უკვე არის საფუძველი იმისა, რომ წელს მაღალი ხარისხის ფესტივალი გაიმართოს მაისის ბოლოდან ივნისის შუარიცხვებამდე. რა თქმა უნდა, ჩვენ მომავალ წლებშიც იქნებით ერთ-ერთი წამყვანი პარტნიორი ამ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი კულტურული პროექტის. უმნიშვნელოვანესი დღეა ქართული კულტურის ცხოვრებაში. დღეს ოფიციალურად დაფუძნდა თორაძეების სახელობის ფესტივალი და ჩვენ ფონდი ქართული გალობა ბედნიერები ვართ, რომ ვართ ამ ფონდის, ამ ფესტივალის თანადამფუძნებლები კულტურის სამინისტროსთან ერთად.